მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ოფიციალური მონაცემების მიხედვით საქართველოში საგანგებო მდგომარეობის დროს 8000-ზე მეტი ფიზიკური პირი და 21 იურიდიული პირი დაჯარიმდა. მთლიანობაში ჯარიმის თანხამ 26 მილიონზე მეტი შეადგინა. სწორედ საგანგებო მდგომარეობის დროს დაწერილი ჯარიმების შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. ფიზიკურმა და იურიდიულმა პირებმა ასეთი ჯარიმები მათმა ნაწილმა გაასაჩივრეს სასამართლოში, ჯერ კიდევ მიმდინარეობს სასამართლო პროცესები. ერთი ასეთი პროცესი ახალციხის რაიონულ სასამართლოში გუშინ გაიმართა, იგი სამართალდამცველების სასარგებლოდ დასრულდა. აი ამ кейსით, ამ შემთხვევით დავიწყებ დღევანდელ გადაცემას. ჩვენი გადაცემის სტუმარია ადვოკატი ნუგზარ სამარჯიშვილი. მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. როგორც აღნიშნე, დავიწყოთ გუშინდელი სასამართლო პროცესით. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ბაზრის ადმინისტრაცია დაჯარიმდა საგანგებო სიტუაციის მდგომარეობის დროს 15000 ლარით და აი სამართალდამცავების მიერ შედგენილი ოქმის გაოქმებას მოითხოვდა ადმინისტრაცია, იმიტომ რომ ისინი თვლიდნენ, რომ არ იყვნენ დამნაშავები. თქვენ იყავით მათი ადვოკატი. რომ თქვენ მიიჩნევთ, რომ სამართლის გადაწყვეტილება არ არის სამართლიანი და გასაჩივრებას აპირებთ აი ამ საქმის, ცოტა რომ გვიამბოთ აი ამ საქმის შესახებ და რატომ მიიჩნევთ ასე? დიახ, რა თქმა უნდა, უცილებლად გავასაჩივრებ. როგორც თქვენთვის ცნობილია და თქვენ ესწრებოდით აღნიშნულ სასამართლოს ხდომას, გუშინ 2020 წლის 17 ივლისს ახალციხის სასამართლოში დამთავრდა, ანუ ფაქტიურად მეორე ეპიზოდი იყო სასამართლოს ხდომის. დამთავრდა ჩვენი საჩივრის განხილვა შპს სავაჭრო ცენტრი ახალციხეს მიმართ შედგენილი ადმინისტრაციულ სამართალდამცავების ოქმთან დაკავშირებით ჩვენს მიერ წარდგენილი საჩივრის განხილვა საჩივარი განიხილებოდა. სასამართლო იმიტომ გადაიდო წინას ხდომიდან, ანუ გუშინ იმიტომ განახლდა, რომ ერთის მხრივ ჩვენ უნდა წარგვედგინა სათანადო ვიდეო ჩანაწერი, რომელიც დაადასტურებდა იმ გარემოებას, რომ იმ კონკრეტულ დღეს 29 მარტს, როდესაც სავაჭრო მოდი ბაზარს ვიტყვი რა. დიახ, სავაჭრო ცენტრი ახალციხე ასე ქვია, თუმცა აგრარული ბაზარია. აგრარული ყველა მთელი ქალაქი ვიცნობთ როგორც აგრარული ბაზარი და შესაბამისად საუბარში მოიხსენიებ როგორც ბაზარი, აგრარული ბაზარი. ხო, ანუ ამ აგრარული ბაზარის გახსნა ამ დღეს მოხდა პოლიციელთა მეთვალყურეობით, მათი კონტროლის ქვეშ. კადრებს ჩვენს მიერ წარდგენილ კადრებში კარგად ჩანს, რომ ბაზრის ტერიტორია არის დაკეტილი და მოსახლეობა შედის მხოლოდ მაშინ, რაც პოლიციის პიკაპები მოდიან და პოლიციელთან ნებართვით ხდება მოქალაქეების შესვლა ბაზრის ტერიტორიაზე. ნუ შესაბამისად ხდება პოლიციელთან მიერ მათი კონტროლი. ამას წინ უძღოდა, ესე იგი მოდი იმას მოვრჩები, ანუ ამისათვის გადაიდო, რომ ეს კადრები უნდა წარგვედგინა და წარვადგინეთ კიდეც და თავის მხრივ პოლიციას უნდა წარმოედგინა იმ დღეს თუ იყო ვინმე დაჯარიმებული ფიზიკური პირი ბაზრის ტერიტორიაზე შესაძლო სამართალდამცავების ფაქტთან დაკავშირებით. თუმცა როგორც თქვენ ესწრებოდით და როგორც თავად მოისმინეთ, პოლიციამ მსგავსი ვერაფერი წარმოადგინა და უფრო მეტიც, ახლა ჩემ შემთხვევაში დავუშვათ, მეგონა რომ პოლიცია იმას მაინც იტყოდა, წარმოადგინა მხოლოდ ის, რომ მათ ანონიმური შეტყობინება შეუვიდათ, ერთი და ერთი კონკრეტული მოქალაქისგან შეტყობინება შეუვიდათ 112-ის მეშვეობით, რაზე რეაგირებისთვისაც მივიდნენ აგრარულ ბაზარში და ის მაინც ეთქვათ, რომ თქვათ, აი თუ დასაბუთება უნდა თავიანთი ოქმის, ნუ არ დაგვინახია იმ კონკრეტულ დროს, მაგრამ როგორც ჩანს იმ მოქალაქემ დაინახა, ასე გასაუბრების ოქმი ჩაედოთ იმ მოქალაქის საქმეში და ეთქვათ ესეთი რაღაცა, რომ იმ კონკრეტულმა მოქალაქემ, ვინც 112-ში დარეკა, იმან დაინახა, თუმცა ვერ მიგვითითებს ვინ მოქალაქე იყო, ამით ერთგვარად დასაბუთებული იქნებოდა. მაგრამ ისინი ამბობენ, მდგომარეობა როცა მივედით ადგილზე, ასეთი დახვდაო და ამიტომ უხლა დაჯარიმება ბაზრის. პოლიციელი გვეუბნება ეს შემდეგი შინაარსი რაღაც, როდესაც მივედით რეაგირებისთვის 112 და შემოსული შეტყობინების, მე თვითონაც დავინახე, რომ მოქალაქეებს არ ეკეთათ პირბადე და არ ქონდათ დაცული სოციალური დისტანცია. სწორედ ამიტომ მივედით და ბაზრის დირექცია დავაჯარიმეთ აღნიშნულთან დაკავშირებით.
Ну, ჩემს კითხვაზე თუ რატომ არ ქონდა მას რეაგირება, რატომ არ დააჯარიმა ის მოქალაქე, ვინც დაინახა, რომ არ ღვევდა, ჩადიოდა სამართალდარღვევას, იმით ახსნა, რომ თურმე ბაზრის ტერიტორია არის კერძო ტერიტორია და არ ვიცი, ალბათ იმის თქმა უნდა, რომ რადგან კერძო ტერიტორია, მას უფლება არ ქონდა თუ არ მსგავსი რაღაც თქმა უნდა. კი, ზუსტად ასე თქვა, რომ ბაზრის ტერიტორია რადგანაც არის კერძო, მას თვითონ უნდა მოეხდინა აკვეთა აი ამ დარღვევის. კი ბატონო, ეს იმ შემთხვევაში თუ იქ არ იქნებოდა პოლიცია, ბუნებრივია ვეთანხმები ბაზრის დირექციას უნდა შეეტყობინებინა, თუ ესეც დაინახავდა ბაზრის დირექცია, დაუყოვნებლი პისიერად უნდა ეცნობებინა პოლიციისთვის და შემდგომში უკვე პოლიცია მოახდენდა აღნიშნულზე რეაგირებას. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ პოლიციელი იძახის, რომ დავინახეო რა, თუმცა ერთგვარად მოწმედ გვევლინება საქმეზე, თუმცა პოლიციელია და მისი ვალდებულება, როდესაც ხედავს, რომ ის თვალწინ ხდება სამართალდარღვევა და თან უფრო იმ ვითარებაში, რომ ამ შპს სავაჭრო ცენტრი ახალციხეს, ეხლა დაგპირდით, რომ ბაზარით მოვიხსენიებდი, მაგრამ ოქმისენით ვიტყვი, შპს სავაჭრო ცენტრი ახალციხეს, როდესაც ვაჯარიმებთ უდგენთ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ოქმს და როგორც იურიდიულ პირს ისე ვაჯარიმებთ, რომ მან ვერ უზრუნველყო იქ წესრიგის დაცვა, თვითონ უზრუნველყო პოლიციამ, რომელიც ხედავდა. ის ამბობს, რომ ჩვენ არ ვეხმარებოდით და ჩვენი მოვალეობა იყო მხოლოდ შეტყობინების შემდეგ რეაგირება. და ასეთი შეტყობინება იყო 112-დან ფიზიკური პირიდან და არა იურიდიული პირიდან. არა და ეხლა უამრავი მაგალითის მოყვანა შემიძლია, დაახლოებით ეს ცი რას გავს. ადამიანი პასუხისგებაში მივცეთ, თქვათ, უცებ რაც მახსენდება იქ სასამართლოში თქვი, დანაშაულის დაფარვისათვის და ის დანაშაული რისი დაფარვისთვისაც მას პასუხისგებაში ვაძლევთ, სადაც ბუნებაში არ არსებობდეს. ან რა ვიცი, ეს უამრავი მაგალითს მოყვანა შეიძლება. ნუ ბაზრის დირექტორი სასამართლო პროცესზე აღიარებდა, რომ იყო დარღვევები, თუმცა ის ამბობდა, რომ დასახმარებლად დაუძახა პოლიციელებს, დაურეკა დასახმარებ იმისთვის, რომ დახმარებოდნენ, იმიტომ ელოდებოდა. ანუ თვითონაც აღიარებდა, რომ დისტანციას არიცავდნენ და ზოგს არ ეკეთა პირადად. არა, აღიარებდა, როგორ განმარტავდა გეტყვით. ესე იგი, იყო ბევრი ხალხი. დიახ. და მოგეხსენებათ ამ პერიოდს მოყვა მარტო საქართველოში კი არა, მსოფლიოში საოცარი პანიკა მოყვა. ხალხი იმარაგებდა საკვეებს, ტუალეტის ქაღალდებს, რა ვიცი, მოკლედ ყველანაირ საჭირო ნივთს რაც შეიძლებოდა რომ გამოიყენებინა. ყველანაირ საჭირო ნივთს, ნუ რა ზოგს ეგონა და მასიურად ეგონათ, რომ იწყებოდა აპოკალიფსი და გარეთ გამოსვლა აღარ მოუწევდათ რაც კარგი ხნის განმავლობაში და სადამდეს მათი ბიუჯეტი შეწყდებოდა, ყველა იმ საჭირო ნივთს იმარაგებდნენ, რომ ეს ჩაკეტილ მდგომარეობაში ეცხოვრათ. ეხლა ამ ვითარებაში ბუნებრივია აგრარულ ბაზარში იქნებოდა, ეს ავსებით ბუნებრივია იქნებოდა იმაზე მეტი ხალხი, ვიდრე არის, თუმცა ნებისმიერ დროს აგრარულ ბაზარში ყოველთვის ხალხმრავლობა არის ხოლმე და ამ დროს განსაკუთრებით იქნებოდა ეს ავსებით ბუნებრივია. სწორედ ეს თქვა ბაზრის დირექტორმა, რომ ვინაიდან ხალხის ჭარბი რაოდენობა იყო, მან არაერთხელ მიმართა, ჯერ სურდა დაეკეტა საერთოდ აგრარული ბაზარი, დაკეტვაზე კატეგორიული უარი განუცხადეს. ვისგან მიიღო უარი? მუნიციპალიტეტიდან, მისი განმარტებით, როგორც ვიცი, მუნიციპალიტეტიდან მიიღო უარი. თუმცა ეს კერძო პირია, პოლიციელები ამბობდნენ, რომ კერძო ობიექტია. ამ შემთხვევაშიც იყო კერძო და ჰქონდა უფლება, რომ დაეკეტა, ხო? კი ბატონო, ჰქონდა უფლება დაეკეტა, მაგრამ იგი დაემორჩილა დაყვა მუნიციპალიტეტის და პოლიციის მოთხოვნას. და სხვათა შორის, იქ იმ კონკრეტულ დღეს და არამარტო იმ კონკრეტულ დღეს მხოლოდ და მხოლოდ იღებოდა და იხურებოდა ადგილობრივი მუნიციპალიტეტის, სურსათ-სუნებლობის სამსახურის და პოლიციის უშუალო კონტროლის, მათი თანადგომის, გვერდშიდგომის და ასე ვთქვათ, მათი მონაწილეობით. და ახლა ამ ვითარებაში მხოლოდ იმიტომ, რომ მოქალაქემ არ ვიცი, შეიძლება ის განაწყენებულიც იყო ბაზრის დირექციაზე, ან შეიძლება არ იყო, არ ვიცი, ახლა ამის წიახშულებში ვერ წავალ, მაგრამ მხოლოდ იმიტომ, რომ მოქალაქე ატყობინებს 112-ში რეკავს და ატყობინებს, რომ იქ ხალხი არის ძალიან ბევრი, რომლებიც დადიან პირბადეების გარეშე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და მაშინ, როდესაც პოლიციამ ძალიან კარგად იცის, რომ ვახტანგ ქართველიშვილი დირექტორი ამ შემთხვევაში და მთელი დირექცია მათი მითითების გარეშე ნაბიჯს არ დგავს,
და მათი კონტროლი ფაქტიურად ამ შემთხვევაში იყო იქ პოლიციის დამხმარე უფრო იყო ბაზრის დირექცია, ვიდრე თვითონ დირექცია იმ წუთში. კი ბატონო. ან თქვენ ფიქრობთ, რომ ჯერ პოლიციელები ეხმარებოდნენ, შემდეგ რატომღაც, როგორც თვითონ ამბობს ქართველიშვილი, 9 საათის შემდეგ დაჯარიმდა. როგორ ფიქრობთ, ეს იყო სამართალდამცველების შეცდომის შედეგი? თუ ან რატომ მოხდა მის დაჯარიმება, თუ პირველ პერიოდში ეხმარებოდნენ? ეხლა რეალურად გეტყვი რას, შესაძლოა იქ იყოს სამართალდამცველის ფაქტი. შესაძლოა, მე არ გამოვრიცხავ, არც იმას ვადასტურებ, რომ არ იყო, ან არც იმას ვიძახი, რომ იყო. შესაძლოა იყო, უფრო მომეტებული ალბათობით იქნებოდა, ალბათ, იმიტომ რომ ხალხმრავლობა იყო. იქ ახლა თქვენ წარმოდგენილ ვიდეო ჩანაწერში ჩანდა, რომ არეკეთა ვიღაცას პირდა და ვიღაცას ეკეთა. ხო, ნუ ეხ შესაძლებელია იყო, შესაძლებელი არ იყო კონკრეტული. დავუშვათ რომ იყო. დავუშვათ რომ იყო. ეხლა ჩემის აზრით, ჩემ მარტო ჩემის აზრით კი არა, საქმის მასალებიდან რეალურად რა ხდება. ვახტანგ ქართველიშვილის კატეგორიულად სთხოვენ, რომ არის ესეთ მდგომარეობაშია ქვეყანა, მოსახლეობა სჭირდება სურსათის მომარაგება და ამისათვის აგრარულ ბაზარმა უნდა გააგრძელოს ფუნქციონირება, მას პირობას დაუდეს, რომ დაეხმარებიან და გვერდში დაუდგებიან. ზეპირპირობა. ხო, რა თქმა უნდა, ზეპირპირობა დაუდეს. ეხლა ეს ადამიანის დაემორჩილა ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელების და პოლიციელების ასეთ მითითებას და ესეც მოხდა, ესეც იყო და ესეც ხდებოდა. შემდგომში, როდესაც იმ მოქალაქის ანონიმური ზარი, მე მოქალაქის კონკრეტული მოქალაქის ზარი განხორციელ და 112-ში, მე ამას მოყვა მასმედიის საშუალებებით, რომ აი ესეთი რაღაცა ხდება, ესეთი გაშუქება. შემდგომში აბა თავის თავს ხوار დაიჯარიმებდნენ პოლიცია და მუნიციპალიტეტი, გამოძებნეს განტევების ვაცი, მივიდნენ, ანუ თავიანთი წაკეზებულ, თავიანთ გაკეთებულ საქმეზე ფაქტიურად. თავიანთი კონტროლით რო ხორციელდებოდა ხალხის გადაადგილება, ამაზე მივიდნენ და მე აჯარიმებენ ვახტანგ ქართველიშვილს. ეხლა სრული არაპროფესიონალიზმი აქ. ამათ ნაცვლად აი ვინმე გონიერი რო ყოფილიყო, ვიღაცა გონიერი, არ ვიცი ახლა, არ მინდა ვინმეს კონკრეტულად შეურაცხყოფა მივაყენო, ან გამომივიდეს ესე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გაცილებით დასაბუთებული იქნებოდა ერთი მაინც ერთი. ერთი მაინც იმ, რავი, ათასობით ადამიანში ვინმე დაეჯარიმებინათ, რომ აი თქვენ არ გიკეთიათ პირბადე, დაეჯარიმებინათ, ჩაედოთ და შეო დამთავრდებოდა ვახტანგ ქართველიშვილის სათქმელი აღარ ექნებოდა ფიზიკურად. კი ბატონო. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან ბევრი ვისაუბრეთ კონკრეტულ შემთხვევაზე. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფიზიკური პირი არ დაუჯარიმებია, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ საგანგებო მდგომარეობის პერიოდში იყო ბევრი შემთხვევა, როცა ფიზიკური პირებს აჯარიმებდნენ. თქვენ რამდენიმე შემთხვევა გააქვთ და ასევე ასაჩივრებთ სასამართლოში, თუ შეგიძლიათ გითხრათ რამდენიმე კონკრეტული кейსი, კონკრეტული შემთხვევა აი ამ ჯარიმების და აი ყველაზე ბევრი кейსი რაზე მოდის, ყველაზე ბევრი შემთხვევა, ყველაზე მეტად რას ასაჩივრებენ და რაზე ჰქონდათ პრეტენზია თქვენ ფიზიკურ პირებს? კი ბატონო, ნუ ახლა ფიზიკურ პირებზე რამოდენიმე შემთხვევა მაქვს, რომელიც გავასაჩივრა სამწუხაროდ მათი უმრავლესობა არ დამიკმაყოფილეს, ერთი 2-3 დარჩენილია განსახილველი და დიდი იმედი არ მაქვს, რომ რაიონული სასამართლო დააკმაყოფილებს. ალბათ ყოველას საპილასიო წესით გასაჩივრება მომიწევს, თუ რატომ არ მაქვს იმედი მაგას კიდე გეტყვი. ახლა თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ხუთი პირი იყო სოფელ წყალთბილიდან, მათ ედავებოდნენ სოციალური დისტანციის დაუცველობას. სადეს რა ტერიტორიაზე? სოფელ წყალთბილაში პურის აკლილად იყვნენ, ესე იგი მაღაზიაში არ უშვებდა მაღაზიის პატრონი, იმიტომ რომ სპეციალური ინსტრუქცია ჰქონდა, რომ რამდენი მოქალაქე უნდა შესულიყო და როგორი დისტანციით ყოფილიყვნენ. შესაბამისად ეს ადამიანები ელოდებოდნენ გარეთ, იყვნენ პურის რიგში და წამოვიდა წვიმა. წვიმა წამოვიდა და იქვე არის გადახურული ფარდული თუ რაღაცა სივრცე, სადაც მოსახლეობა იკრიბება ხოლმე, ერთობა საუბრობს, თამაშობს და ასე შემდეგ. და ესე იგი ამ სივრცეს შეაფარეს თავი ამ ადამიანებმა. ჩვენ ხუთმა პირმა, ხო? კი ბატონო, ფოტო მასალაც წარვადგინეთ, რომ შეძლების დაგვარად დისტანციით არიან ისინი, ამ ჩახუტებულები და რაღაც ერთად კი არ არიან, ერთი ერთ ბოლოშია, მეორე იქით არის შუაში და ასე შემდეგ. ანუ იმაზე მეტ დისტანციას იმ სივრცეში ვეღარ დაიცავ. ან წვიმაში უნდა გამოხვიდე, ან კიდე სხვანაირად ვერ გაჩერდებოდნენ ფაქტიურად. მე რე შემდგომში დაასაბუთეს ეს, რომ ერთ სივრცეში 3-ზე მეტი პირის ყოფნა. თუმცა ეს ღია სივრცე იყო, ხო? ხო, ერთგვარად ღია სივრცე, ხოლო ზემოდან იყო წვიმა, არ შესულიყო სხვა მეტი არაფერი.
მერე ისეც დაასაბუთეს, რომ ერთ სივრცეში, ერთ სივრცეთ მოინათლა, ასე ვთქვათ, შეირაცხა ესა და იქ სამ პირზე მეტი არ უნდა ყოფილიყო და ესენი იყვნენ ფაქტიურად ხუთი. მერე იქ პასუხად უთხარი, რომ მეთქი დამისახელეთ ის ორი ცოდვილი, რომელიც არ უნდა შესულიყო და წვიმაში უნდა მდგარიყო მეთქი, ან დამისახელეთ საერთოდ. ახლა არ არსებობს მსოფლიოში ყოველ შემთხვევაში განვითარებულ მსოფლიოს გულისხმობ ქვეყანა, კანონი აკრძალვა არ არსებობს ისეთი, სადაც ასე ვთქვათ, აკრძალვის სახე იქნება ადამიანის წამება. ეხლა პურიოარი ყიდოს, ესეც ის არის და ვერ წვიმაში იდგეს. ეხლა არ ვიცი, ესეთი აკრძალვა საერთოდ არ მოსდის. არ დაგეკმაყოფილათ ეს? ხო, არ დაგეკმაყოფილათ, რა თქმა უნდა, და ეხლა ასეთ შემთხვევაში თანამშრომლების მოქალაქეები არიან. მარტივად შეიძლება და შეიძლება ერთი შეხედვით დაარღვევას კი ქონდა ადგილი, მაგრამ ეხლა აუცილებლად რეპრესიული სახე მიცედა და აჯარიმა ყველა მაშინ, როდესაც ძალიან მარტივად შეიძლებოდა და ესეც უნდა მოქცეულიყო, რომ მოქალაქეები, რომლებსაც არ შეიძლებოდა სწოდნო და ან იყო გარემოება, როდესაც სხვა რამეს ვერ იზავდა თუ არა ის, რაც გააკეთა, ასეთ შემთხვევაში ფიქრობ, რომ პოლიცია გაფრთხილებით უნდა შემოფარგლულიყო და ხუთივე დაჯარიმდა რამდენი ლარით? ხუთივე დაჯარიმდა 3000-3000 ლარით. სხვა кейსების შემთხვევა როგორია? ხო, ერთი საოცარი შემთხვევა ქონდა, ანუ გვარსახელებს არ დავასახელებ, იმიტომ რომ მისგან არ ამაქვს ნებართვა, არ ვიცი ხა რამდენად ეს ამოვნება მისი გვარისახელის. ასე არის მნიშვნელოვანი თეორია кейსები. დასახელება უბრალოდ ადამიანი მიდიოდა, ესე იგი ეს ხდება 1 აპრილს. ანუ ახალი გამოსულია ხაზი მინდა გაუსვა, წინა დღის გამოსულია თუ ორი დღის წინ გამოსულია ეს აკრძალვა და მეუღლე გვერდითა წინა სავარძელში ეჯდა, ესეც ავტომობილით მგზავრობდნენ და ესეც ჩვეულებრივად სომეხი ეროვნების მოქალაქეა და ისე შეუდგინეს სამართლდარღვევის ოქმი და ისე მოვიდა ჩემამდე, რომ ადამიანი ვერ ხვდებოდა რა დააშავა. მოძრაობის წესები არ დაურღვევია, მოძრაობის წესებს არ მედავებიანო, არაფერი, არც მიჩხუბი, არც არაფერი, პირიქით მოდი შევეუთხარი პატრიციამულო რა გავაკეთო, აი რა. Ну, ისე მოვიდა, რომ საერთოდ წარმოგენა არ ქონდა და მე რო უთხარი, რომ გვერდით გეჟდა თქო, მეუღლე და მაგისტვის საგაჯარიმეს მეთქი. Ну, гаეცინა და ეგონა რომ ეხუმრებოდი, იმიტომ რომ ეხლა მითხრა რომ წუხელ ერთად ვიწექითო კაცო და ანუ მან არ ქონდა ინფორმაცია როგორც ჩანს რეგულაციების შესახებ. ხო, არ ქონდა და ეხლა როგორ არის ის საერთოდ საკრძალვაში შუელე იყო ეს საკრძალვა რა, ეხლა ეს სხვა თემაა და სხვა განზისაგანია. ზოგადად აკრძალვებზე ვისაუბროთ ბოლოს, თქვენ როგორ აფასებდეთ და როგორ ფიქრობთ აი ამ აკრძალვების არს და შესრულებას? სხვა кейსები როგორებია? ეს არის მერე ერთი არის ესეთი ფერმა აქვს ადამიანს, რომელსაც მწველავი ყავს ბუნებრივია იმ ფერმაში, ის მწველავი მანამდე მოწველი და ძროხებს თუ არ მოვიდოდა ხო ის საქონელი ახლა წყემსი იმას, რა ქვია, შუა დღით ვერ მორეკავდა, რომ 9 საათზე კომენატის საათი იწყება თან დასახლებასთან ახლოს. აი მეორე შახტის ვალეში, მეორე შახტის დასახლებასთან არის საუბარი. დასახლებასთან ახლოს იმყოფება ეს ფერმა და შესაბამისად ძროხები მორეკა იმ დროს, როდესაც მორეკა, ნუ საღამოთი, რა თქმა უნდა, ესე ხდება ხოლმე და სანამ წველავმა დაასრულა რა ეს ძროხები მოწველა. Ну, როგორც ჩანს, მოვიდა ეს კომენტის საათი და ეს მწველავი ასაკოვანი ქალბატონია, ხედველობის პრობლემა აქვს და სიგნალებში ვერ ხედავს. და თვითონ ფერმის პატრონმა დასვა მანქანაში და სხვათა შორის წყემსიც როგორიც მოხდა, ამას ყავდა სტუმრები, სტუმრად ამ მწველავს. ის სტუმრები ელოდებოდნენ ფერმაში, იმიტომ რომ მასთან ერთად უნდა მისულიყვნენ სახლში, მის სახლში ვერ მივიდოდნენ სანამ ის არ მორჩებოდა მოწველას. ანუ კომენდანტის საათის დროს დააჯარიმეს. ხო, კომენდანტის საათის დროს და ისეთ სიტუაციაა, რომ გააცილა რა ეს მწველავი, მიიყვანა სახლამდე, დაახლოებით 100 მეტრით მიიყვანა სახლამდე, მანქანაში ჩასვა და მიიყვანა სახლამდე. და ამ დროს დააჯარიმეს, მაშინ როდესაც შეიძლებოდა გაეფრთხილებინათ, ეხლა მწველავს, წყემს და ესეთ
სოციალურად დაუცველი და გაჭირებული ადამიანს 3000 ლარი დააჯარიმებდა. იქ საერთოდ კი ბატონო რომ გაეფრთხილებინათ რომ მეთითებინათ და მეორე დღეს ან იმავე დღეს ან სხვა დროს კიდე რომ ანალოგიურზე დაენახათ, ბუნებრივია არაფერი არავის სათქმელი არ ექნებოდა, მაგრამ მიდი ხარ აჯარიმებ ადამიანს რომელმაც შეიძლება წერა კითხვაც არ იცის და საერთოდ არც აქ მსგავსი ინფორმაცია როგორ უნდა მოიქცეს მიმარჩინე მიუღებლად რა თქმა უნდა. ბატონო გზარი, როცა დავიწყეთ кейსების ჩამოთვლა, თქვენ რამდენჯერ მეახსენეთ, რომ ის არის ეთნიკურად უმცირესობის წარმომადგენელი, ეთნიკურად სომეხი. ხომ არ იყო ინფორმაციის პრობლემა, იმიტომ რომ წეღან ახსენეთ, რომ არიწოდა ადამიანმა რისთვის დააჯარიმეს. ინფორმირების პრობლემა ხო არ იყო, თუნდაც სხვა ეროვნების ადამიანებში. კი, ძალიან ხშირად ჩანდა ფოტოებში ადგილობრივი თვითმმართველობა, როგორ მიდიოდა ამ სომეხი ეროვნების ადამიანებთან, აძლევდა რაღაცა ბუკლეტებს, ეუბნებოდა რაღაცა რეგულაციები შემოდის, თუმცა სოფლებში რამდენიმეობა იყო. რო თქვენ როგორ ფიქრობთ? კი, კატასტროფული პრობლემა იყო და რატო? იმდენად სწრაფად შემოდიოდა ახალახალი რეგულაციები. აი, ვიცით, თორჩვენთაგანმა დღეს იყო სხვა რეგულაცია, საღამოთი ჩავრთავდით ტელევიზორს და თურმე მეორე დღის დილიდან თუ რაღაცა კონკრეტული საათიდან უკვე სხვა რეგულაციები წესდებოდა. იმდენად ესე სწრაფად ხდებოდა, რომ მუდმივად, ესე იგი, მე თვითონ მე ადვოკატი ვარ და მუდმივად საინფორმაციო საშუალებებს ვიყავი მიჯაჭული, რომ რაიმე არ გამომპარო და რაღაცა ისეთი არ ყოფილიყო, რომ შეიძლება ნახევარი საათის მერე სულ სხვა რეგულაცია იყოს. აგერ ყიეთ კანონით თქვენ. და ახლა ესეთ ვითარებაში სომეხი ეროვნების მოქალაქეს, რომელსაც ახლა განსაკუთრებით სოფელ წყალთბილაში, იქ საერთოდ არ არის ქართულ ტელევიზიებს არ უყურებენ, სატელიტური თეფშები აქვს და რუსული და სომხური არხებს უყურებენ. ამაში დაგეთახმებით, რომ მათთვის არ არის ხელმისაწვდომი ქართული. ხო და ეხლა ის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, რომლებიც ბუკლეტებს არიგებდნენ, ჯერ ის ბუკლეტის დაბეჭდა სადმო ასწრეს, ჯერ თვითონ იცოდნენ იმ მომენტისათვის რა შეზღუდვა იყო იმისთვის რა უნდა ეთქვათ, ან სად უნდა ებეჭდათ ის ბუკლეტები, ხო, იმ მცირე პერიოდში. კი, ბატონო, ფიქრობთ, რომ ინფორმირების პრობლემა იყო რეგულაციების არცოდნის გამო აჯარიმდებოდნენ ეს ადამიანები. კიდევ ერთი კითხვა მაქვს საშვებთან დაკავშირებით, რამდენად იყო პრობლემა ეს საშვით გადაადგილება, იმიტომ რომ ზოგი ამბობდა, რომ ჰქონდა საშვი, მაგრამ ჰქონდა უფლება მხოლოდ ავტომობილით გადაადგილების და არა, ვთქვათ, გადმოსვლის მაღაზიასთან გაჩერების და აღების. ზოგადად ასეთი кейსები თუ ჰქონდათ აი ამ პერიოდში? არა, ესეთი მე არ მქონია, მაგრამ ზოგადად ეგ საერთოდ სიშველი იყო. ავტომანქანის გადაადგილება ქონდა ადამიანს და არ ვიცი დილამდე უნდა გაეთენებინა ავტომანქანაში თუ არ უნდა ექნა, საერთოდ ეს დაურეგულირებელი მოუწესრიგებელი, ვინმე სკეთილნებაზე იყო, პოლიციელის სკეთილნებაზე იყო, მის მიერ წადგენილ საერთოდ გაითვალისწინებდა თუ არა და დაუშვათ ავტოფარეხიდან პადიაში შესულს და აჯარიმებდა თუ არა რა. ზოგადად როგორ ხედავთ აი ამ შეზღუდვებს? არაერთი შეზღუდვა იყო, როგორც ახსენეთ, კომენდანტის საათი, მანქანაში სამპირზე მეტის გადაადგილება არ შეიძლებოდა, აუცილებელი იყო რაღაცა პირბადე, სამი ადამიანის ერთად დადგომა არ შეიძლებოდა და ასე შემდეგ. თქვენი გადასახედიდან ამ სამ ადგილებს როგორ ხედავთ? მიმაჩნია რომ ჯერ ერთი საერთოდ ჯარიმები იყო მეტის მეტად მაღალი იყო და ეს ერთი. მერე კიდე გარკვეულ ტიპის შეზღუდვები უნდა ყოფილიყო, ბუნებრივია, იმიტომ რომ პანდემიას საზღვრა. ეს ასეთ ახმებოდით, რომელი ტიპის შეზღუდვებს მაგალითად და რომელი იყო მიუღებელი თქვენთვის? დაუშვათ, ვეთანხმებოდი სოციალური დისტანციის დაცვას, პირბადეების ქონას, ქეთათმანების ქონას. მაგრამ ეხლა მიუღებელი აშკარად პირდაპირ მიუღებელი იყო, ეხლა მეუღლის გვერდიჯდომა, საერთოდ ავტომანქანაში ვინმეს გვერდიჯდომა, რატო არ შეიძლებოდა ეს არ მესმოდა და მით უფრო მეუღლის გვერდიჯდომა რატო არ შეიძლებოდა ან ოჯახის წევრის. პოლიციელების გვერდიჯდომა თუ შეიძლებოდა, რატო არ შეიძლებოდა მეუღლების გვერდიჯდომა ავტომანქანაში. იმ კორონავირუსმა იცოდა თუ რა ის სამართლდამცავს, ანუ განასხვავებდა ეტყობა რა, ის სამართლდამცავია და ის მოქალაქეა. ხო, ნუ ეხლა რაც დაუშვათ, კი ბატონო, არ უნდა ყოფილიყო მასობრივი თავშეყრა, უნდა ყოფილიყო იმ პირბადეებით, უნდა დაეცვათ ჰიგიენის ნორმები და რავი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა ის რომ იმის თანაშეზღუდვა, იმ ტიპის შეზღუდვები შემოიღო, რომ აუცილებლად მოქალაქეები ჩააყენო იმ მდგომარეობაში, რომ აუცილებლად მოუწევთ იმის დარღვევა, მაგალითად თქვენ რო ბძანეთ წეღან ავტომანქანის გადაადგილების უფლება ქონდა და ფეხით გადაადგილების უფლება არ ქონდა, ეხლა ავტომანქანის საძინებლობდა ვერ მევიდოდა, ხო, ბუნებრივია და აუცილებლად მოუწევდა დარღვევა და პოლიციელის კეთილნებაზე იყო დამოკიდებული და უწევდა თუ არა ჯარიმას. იგივე წეგანდელი ჩემი მონათხრობი წემს ეხლა თუ
დაუშვა 7 საათზე, 8 საათზე მოიყვანდა იმ პირუტყს და შემდგომში მწველავს დაახლოებით საათ ნახევარი მომუნდებოდა მოწველას. უკვე მწყემსის და მწველავით დაჯარიმებული იყვნენ, იმიტომ რომ 9 საათზე დამთავრდა. ასეთ ვითარებაში რაღაცა ის უნდა ყოფილიყო განმარტება შენიშნა, რომ ეს რაღაცა გარემოებების დროს თუ მიზანმიმართული არ იყო, თუ საფრთხეს არ შეიცავდა დაუშვათ ამ ვირუსის გავრცელების საფრთხის შემცველი ქმედება არ იყო და ასე შემდეგ, ასეთ შემთხვევაში პოლიციელებს არ დაეჯარიმებინათ და გაეფრთხილებინათ მოქალაქეები. ძალიან მარტივად შეიძლებოდა ამის გაკეთება. კი ბატონო, თუმცა პოლიციელებს ალბათ ჰქონდათ მითითებები, რაზე უნდა დაეჯარიმებინათ. რამდენჯერმე ვახსენეთ, რომ პოლიციელის კეთილნებაზე იყო ვიღაცის დაჯარიმება ან არ დაჯარიმება. რამდენჯერმე სასამართლო პროცესზეც ახსენა ვახტანგ ქართველიშვილმა, გუშინ და სასამართლო პროცესზე შესაძლებელია უბრალოდ შემოფარგლულიყავით გაფრთხილებით. ანუ რამდენად კეთილ სინისირად ასრულებდნენ ეს სამართალდამცველების თავიანთ მოვალეობას? აი, სამართალდამცველებს ვერაფერს ვერ დააბრალებ, რა მითითებაც აქვს ზემოდან, ის მითითება შეასრულეს. ანუ პრობლემა გვაქვს რეგულაციების დადგენაში. კი ბატონო, რეგულაციების დადგენაში, კი ბატონო. პრობლემა მაგაშია ერთი. და ეხლა კიდე ყველაზე სავალალო გარემოებას ვაწყდებით. თითოეულ მათგანზე რამოდენიმე არ დამიკმა ყოფილეს და სამი დამშა განსახილველი და იმედიც არ მაქვს, ანუ ის შემართება არ მაქვს ფაქტიურად, რაც პირველ შემთხვევებში მქონდა იქ საუბრის, იმიტომ რომ განცდა მექნება, რომ იმას ანალოგიურად არ დააკმა ყოფილეს რაიონული სასამართლო განა, იმიტომ რომ ჩემი არგუმენტია არასრული ან არამყარი. იმიტომ რომ მე მრჩება საბეჭდილება, რომ სასამართლოებს ტოტალურად მითითება აქვთ მიცემული ზემოდან, იმას დაკავშირებით, რომ ამ ტიპის საქმეებზე არ გააუქმონ არ მნიშვნელოვანი სამართლდარღვევის ოქმები. რომელიმე თუ დაგაკმაყოფილათ აი ამ საქმეში? არც ერთი და არც ჩემი კოლეგების. არც თქვენი კოლეგების? არც ჩემი კოლეგების. მე თბილისშიც მაქვს კოლეგებთან საუბარი აღნიშნულთან დაკავშირებით, ახალციხეშიც და სხვა რაიონებშიც, და არც ერთი კოლეგის, არც ერთი მსგავსი ტიპის სამართლდარღვევის ოქმი არ გაუქმებია სასამართლოს, ან არ შეუცვლია. გუშინ, თქვენ ახსენეთ, ძალიან მაინტერესებს დასაბუთება როგორი იქნება ობაზრის ამბის. სხვა საქმეებზე ალბათ გაქვთ უკვე მოსამართლეების დასაბუთება, როგორ ასაბუთებენ მათგან? არც ერთის არ მაქვს მოსამართლეების დასაბუთება. Ну, ეხლა მაგალითად ვიცი, როგორ დასაბუთება ექნება მეუღლე რო გვერდით ეძა ადამიანს. ეხლა მისი ქმედება კი შეიცავს იმ პანდემიის აკრძალვის ნიშნებს და ფაქტიურად ჩაიდინა მან, იმიტომ რომ არ უნდა მზადო. ხო, მაგრამ მე აქ აქცენტი მაგ გადატანილი იმაზე, რომ არ დაეჯარიმებინათ არა იმიტომ, რომ არ ჩაუდენია, არ დაეჯარიმებინათ და გაეფრთხილებინათ, იმიტომ რომ არიცოდა და ამით, ანუ ქვეყანა არ დაქცეულა თუ მეუღლეს და ეს და გვერდით და არც პანდემია გავრცელებულა და არც არავინ ამოწყვეტილა ამით. და ეს ადამიანი ადასტურებს, რომ ისი მეუღლეა, ხო? კი ბატონო, ხო, და ეხ ამ შემთხვევაში, როდესაც იქ პურის რიგში რო იდგნენ, ამ შემთხვევაში ანალოგიურს ვითხო, რომ კი ბატონო, შეიძლება იმ სივრცეში, იმ ერთ სივრცეში, მე ყველა საოცარი ამ ერთ სივრცეში სამ ადამიანზე მეტის ყოფნასთან დაკავშირებით. ეს მოქალაქეები მეუბნევია, რომ თუ სამზე მეტი არ უნდა ყოფილიყავითო და მაგისტრის დაგვაჯარიმესო, 10 პოლიციელი რომ მოვიდა და 5-ის ნაცვლად 15 რომ გავხდით, მაშინ თვითონ არ არღვევდნენ, ნო იმას. თუ ის იმ ვირუსმა იცოდა, ვინ პოლიციელი იყო და ვინ მოხალა. მე პრობლემას ავაწყდით, რაც ერთადილ დომას ატომა. და ეხლა ეს აბსოლუტურად განსხვავებულია ბაზრის შემთხვევა. ბაზრის შემთხვევაში ვერ უდასტურებენ, ანუ ედავებიან, რომ თქვენ წესრიგი ვერ დაიცავით იქ. თუმცა ვინ დაარღვია წესრიგი, ერთი არ არის იქ, აი ვინმე გამოვლენილი, ვინმე, ვინ დაარღვია, ვის წესრიგის დარღვევაზე თვალის დახუჭას ედავება ან გულგრილობას ედავება და უშოთ ბაზრის დირექციას პოლიცია. მაშინ როდესაც თვითონ პოლიციელების თვალყურის და მათი მეთვალყურების ქვეშ ხდებოდა იქ ყველაფერი. კი ბატონო, ახსენეთ, რომ უნდა გაასაჩივროთ სააპელაციოში ეს საქმეები, რადგანაც აქ არ დაკმაყოფილდეთ. სააპელაციოში რამდენად ელოდებით, რომ დაკმაყოფილდება? არ ვიცი, მე ზოგადად ოპტიმისტი ადამიანი ვარ, მჯერა რომ იქ მაინც დაკმაყოფილდება, იმიტომ რომ სააპელაციო ინსტანციისა და გაცილებით უფრო მეტი პასუხისგებლობის მქონეა, ასე ვთქვათ, მაგრამ რა ვიცი, ალბათ შევხედავთ მომავალი გვიჩვენებს. მე ძალიან ცუდი ეჭები მაქვს და თუ ის დადასტურდა, არც იქ არ დაკმაყოფილდება. როგორი ეჭებია ეს? ის ეჭები არის ის, რომ ეხლა აი ამ ყველა საქმეებზე. ეხლა 22 წელი, 23 წელია რაც ადვოკატი ვარ. უამრავი რამ მინახავს, უამრავ საქმეში მიმდინარე მონაწილეობა.
უამრავჯერ მართალი ყოფილვარ, უამრავჯერ ტყუანი ყოფილვარ, თუმცა მიცდია რომ მართლად გამომეყარა ჩემი მდგომარეობა. უამრავჯერ შინაგანად ჩამიცვლია რომ სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც ჩემ წინააღმდეგ იქნა გამოტანილი, თუმცა მე სხვა რამე მითქავს, მაგრამ მართლაც ჩამიცვლია და ხმა არ გამიღია ამაზე. შეიძლება გამისაჩივრებია ფორმალურად, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ტოტალურად ხდება ფაქტიურად ზემოდან, მე გზნობ იმას, რომ ზემოდან არის მითითება, ჩვეულებრივად დავალებულია, რომ არც ერთი საჯარიმო სამართლდარღვევის ოქმი არ უნდა გაუქმდეს. და ეს ალბათ რა, არ ვიცი, არ მინდა. ეს არის ძალისჩვენება, ფიქრობთ იმის რომ ძალისჩვენება არა, ძალისჩვენება არა, უფრო ცუდ რაღაცას ფიქრობ, მინდა გითხრა. ეხლა თქვენ 26 მილიონი ახსენეთ. დიახ, 26 მილიონზე მეტია. სანამ ამან აპელაციები გაიაროს, მერე საბოლოოდ სანამ მოქალაქეებს ასე ვთქვათ იმედი დაეკარგოთ, გადაეწუროთ, რომ აი აპელაცია მას არ დაიკრა ყოფილა და ვსიო ჩვენი საშველი აღარ არის და ეს თანხა გადასახდელი ხდება, ზუსტად კარს მოგვადგება არჩევნები. და 26 მილიონი ახლა პირდაპირ ადგე და მოსახლეობას დაურიგო, ეს სამორჩევლის მოსყიდვაა, დანაშაულია და ეს ისე ჩუმად და მარულად ვერ მოხდება. მაგრამ ხედავ ხელისუფლება ერთის ხრივ გააკეთებს რაღაცა საქველმოქმედო საქმეს, ეგერ პატვიოთ ბატონო, შეიძლება რაღაცა გამოსცემს რაღაცა აქვს და პანდემიის პერიოდში ჩადენილი დარღვევები შეიძლება ყველას ეპატიოს. ეს თქვენ წინასწარი პროგნოზია? ჩემი პროგნოზი ეგ არის, ეს ამის თქმის უფლებას და საშუალებას მაძლევს სასამართლოს, აი იდენტური გადაწყვეტილებები ფაქტიურად, რომელიც არც ერთი არ ჩამბარებია და არ ვიცი, ჩავიბარებ ალბათ და დავაკვირდებ მათ დასაბუთებას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო. ნუ გზარს არ ამგარაცემას დავასრულოთ, ეს სტატისტიკური მაჩვენებელი მინდა რომ გაგაცნოთ 21 მარტიდან 22 მაისამდე პერიოდში საგანგებო მდგომარეობის დროს ფიზიკური პირები შეზღუდვისთვის დაჯარიმდნენ 3000 ლარით, იურიდიული პირები 15000 ლარით, შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით მთელი საქართველოს მასშტაბით 8000-მდე ფიზიკური პირი და 21 იურიდიული პირია დაჯარიმებული. საკარანტინო სივრცეში იძულებით 382 პირი გადაიყვანეს, 144 დაჯარიმდა საკარანტინო სივრცის დატოვების გამო. მგზავრობის წესის დარღვევისთვის დაჯარიმებული მოქალაქეების რაოდენობა 1406-ია. 1850 ადამიანი დაჯარიმდა სამზე მეტი პირის თავშეყრისა და სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო. კომენდანტის საათის დარღვევისთვის კი ყველაზე მეტი 4820 ადამიანია დაჯარიმებული. ასეთია სტატისტიკური მონაცემები. მე ამით გემშვიდობებით, მადლობა სმენისა და ყურებისათვის, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.